მივესალმა ჩვენს პირველ სტუმარს, მაია ბიქაძე, ქართული ოცნების წევრი, გარემოს დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბოდიშ სადა ურთიერთპარტიების თემაზე დაწყებული პოლიტიკური აჟიოტაჟი ჯერაც არ დამსხრალა და მოდი ჩვენც ამ თემით დავიწყოთ საუბარი. ის რასაც თქვენი გუნდი ურთიერთპარტიების თემაზე დაფუძნებულ ინიციატივას უწოდებთ, თქვენი ოპონენტების მხრიდან აღქმული იქნა როგორც ოკუპანტი რუსეთის როლის უგულებელყოფა. ამ შეფასებებმა და განცხადებებმა, როგორც ფიქრობთ, ამ რეაქციებმა რა გავლენა შეიძლება იქონიოს ნდობის აღდგენის პროცესზე? მოგესალმებით, ნათია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ნამდვილად პარადოქსია ის, რომ დღეს რაღაც ძალიან აჟიოტაჟია ატეხილი იმ მარტივ ჭეშმარიტებაზე, რომელზეც ჩვენ წლები აქვს საუბრობთ და სახელმწიფო პოლიტიკა არის აგებული სწორედ იმაზე, რომ კონფლიქტების მოგვარება უნდა მოხდეს მშვიდობიანად, მხოლოდ და მხოლოდ იმ გზით, რასაც შეიძლება წინ უძღოდეს შერიგება, პატიება, მხოლოდ ასე შეიძლება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. სხვანაირად პრაქტიკულად ამ სახელმწიფოში არავის არ წარმოუდგენია ამ კონფლიქტების მოგვარება და დეოკუპაციის პროცესის დაწყება, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენი ეროვნული ინტერესია. მაგრამ ჩვენ ნათლად ვხედავთ იმას, რომ ადამიანები, რა ჩვენი რადიკალები, მათი სატელიტი, არასამთავრობო სექტორი თუ ადამიანები, რომლებიც მუდმივად ცდილობენ ზიზღის გაღვივებას ადამიანებს შორის, ისინი ამას ყველაფერს იყენებენ რაღაც თავისი აზრით პოლიტიკურ იარაღად, მაგრამ მათ თავიანთი სახე უკვე წლევანდელ წელს ძალიან კარგად დაგვანახეს და მათი ასე ვთქვათ ნამოქმედარის შედეგად ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ადამიანი დაიღუპა, ხო, ასე ვთქვათ ძალადობის და ზიზღის ენის გამოყენების შედეგად. და როგორ უნდა მოვთხოვოთ ამ ადამიანებს, რომ ზოგადად იფიქრონ მშვიდობაზე, ასე ვთქვათ იყვნენ ემპათიურები ადამიანების მიმართ და დავების და დეოკუპაციის პროცესი წარმოიგინონ შერიგების გზით, ხო? ზოგადად რო ვთქვათ, ახლა ჩვენ ყველა ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ, ამ ასე ვთქვათ პერიპეტიებში გავიზარდეთ და საბოლოო ჯამში ყველა კარგად დავინახეთ, რომ კონფლიქტის მოგვარება შეუძლებელია მშვიდობის და ასე ვთქვათ პატიების და შერიგების გარეშე. და ბოლო-ბოლოს არაერთხელ ითქვა ეს დღეს უკვე, ამაზე ხუმრობდით კიდევაც, სამინისტროს კი გვაქვს შერიგების, ასე ვთქვათ, სწორედ ამ მიზნით და ასე ვთქვათ სხვადასხვა პროგრამები, ასე ვთქვათ, იწერება იმისთვის, თუ როგორ გადაიჭრას დავები მშვიდობიანად და როგორ მოგვარდეს ეს პრობლემა მშვიდობიანად. და დღეს ეს ადამიანები ატრიალებენ, ყველაზე ცუდი რა არის, რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში მიზანმიმართულად ხდებოდა დამახინჯება ბიძინაევანიშვილის სიტყვების და იყო ინტერპრეტაცია იმისა, რომ თითქოს იყო საუბარი შერიგება და პატიება ოკუპანტებისა და არა იმ მშვიდობიან მოქალაქეებთან მიმართებით არ იყო ეს განცხადება გაკეთებული, რომ რაც იგულისხმებოდა იმ განცხადებაში, რომელიც ბიძინაევანიშვილმა გორში გააკეთა. Ну, აბსოლუტურად ლუსტრირებულია კიდევ ერთხელ ის მაბნებლური მეთოდები, რითაც ჩვენი რადიკალები ცდილობენ ხელისუფლების ხელში ჩაგდებას, მაგრამ ერთ რამეს ვერ ხვდებიან, რომ რაც უფრო მეტ ფუჯ აჟიოტაჟ ტეხენ, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში, ასე ვთქვათ, იფუშება, საბოლოო ჯამში ეს რჩება საქართველოს მოსახლეობის მეხსიერებაში და საქმე საქმეზე, როდესაც მივა 26 ოქტომბერს, საქართველოს მოსახლეობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ისეთ გადაწყვეტილებას, როგორსაც იღებდა ბოლო 8 არჩევნების განმავლობაში, და უფრო მეტიც, უფრო მყარი იქნება საქართველოს მოსახლეობა 26 ოქტომბერს ქართული ოცნების მხარდაჭერაში, მარტივი მიზეზის გამო, რომ ძალიან კარგად ჩანს უკვე თუ რასთან გვაქვს საქმე და როგორ იძულებასთან გვაქვს საქმე საქართველოს მოსახლეობის მიმართ, რომ მათ მიიღონ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც უნდა სადღაც ვიღაცას სხვაგან და არა აქ ჩვენ სამშობლოში. ასე რომ ერთმნიშვნელოვანია, ნათია, მინდა შევაჯერო ის, რომ როგორც დღეს, ასევე სამომავლოთაც ჩვენი სახელმწიფოს პოლიტიკა არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება, ასე ვთქვათ, მართლ რგოლში, იქ ერთადერთი ალტერნატივა დავის მშვიდობიანი გადაწყვეტა არის იმისთვის, რომ დეოკუპაცია განხორციელდეს, და ერთადერთი გზა იმისა, რომ პრობლემა, ასე ვთქვათ, აღმოიფხვრეს ჩვენი სუვერენიტეტის, არის შერიგება ჩვენ აფხაზ და ოს თანამემამულეებთან. ასე ხდება ყოველთვის, ასე ხდებოდა ამ პლანეტაზე, და თუ იგივე ევროპის მაგალითსაც გავიხსენებ, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, რომ ევროპელები, ასე ვთქვათ, ასწლიანი ომის დაწყებული, რაც ხდებოდა პირველი და მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, მაშინ ისინი საერთოდ არ უნდა ელაპარაკებოდნენ
ხარებოდნენ ერთმანეთს, მაგრამ მხოლოდ მშვიდობით და ურთიერთპატივისცემით და პატიებით არის შესაძლებელი, რომ ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაცია განხორციელდეს. აქვე ჩდება ხომ კითხვა თავად ამ გზავნილის ეფექტიანობაზე. აი, არსებული მოცემულობიდან გამომდინარე და ეს მოცემულობა ფაქტია, რომ მოიცავს ოკუპანტი რუსეთის როლს, სეპარატისტული ხელისუფლების არსებობასაც. აი, რა კონკრეტულ შედეგზე შეიძლება იყოს გათვლილი ეს ინიციატივა და ეს გზავნილი? მოდი ესევე კითხავ, აი, რა მანძილია აი ამ გაწვდილი ხელიდან იმ შედეგამდე, რომ ერთნიშნულოვანია? ერთმნიშვნელოვანია, რომ ეს გზავნილი არანაირად არ ახდენს გავლენას იმ სახელმწიფო პოლიტიკაზე, რომელიც ჩვენ დეოკუპაციის მიმართულებით გვაქვს და რა პრეტენზიებიც, ასე ვთქვა, ჩვენ სუვერენიტეტის დარღვასთან მიმართებით ჩვენ რუსეთთან გვაქვს, ჩვენ რუსეთთან გაწყვეტილი გვაქვს ყველანაირი დიპლომატიური კავშირი სწორედ ამ მიზნით და ასე იქნება მანამდე, სანამ ისინი არ გაიწვევენ თუ როგორ მოახერხებენ ამას დეოკუპაციასთან მიმართებით საერთაშორისო სამართლებრივად ეს სხვა საკითხია თავის გადაწყვეტილებას, მაგრამ აქ არის მთავარი რამ, ჩვენ ამ ტერიტორიაზე ერთად უნდა ვიცხოვროთ იმ ადამიანებთან, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, ამ საქართველოს მოქალაქეები, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ამ წუთას ვისი პასპორტი აქვთ მათ, საბოლოო ჯამში ისინი საქართველოს მოქალაქეები იქნებიან და მათი შვილები გზავნილი მიემართება სწორედ იქითკენ, ჩვენი აფხაზი და ოსი დებისა და ძმებისკენ, რომ ერთადერთი გზა მშვიდობიანი თანაცხოვრების, აი მშვიდობიან ძალიან მნიშვნელოვან გზაზე, რასაც ქართული ოცნება ცდილობს შექმნას, ეკონომიკური წონასწორობის აღდგენის, გაძლიერების, სახელმწიფო სუვერენიტეტის, ჩვენი ინტერესების საერთაშორისო სამართლებრივ დონეზე დაცვის კუთხით, ერთადერთი გზა არის საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა შევრიგდეთ. ჩვენ უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს, მაგრამ არამც და არამც ეს ბუნებრივი არ ნიშნავს იმას, რომ ვისაც სამხედრო დანაშაული აქვს ჩადენილი და ვისაც ძალადობა აქვს განხორციელებული მშვიდობიან მოსახლეობაზე, მათ რაიმე ეპატიება, ეს ბუნებრივია, არანაირად არ მოიაზრებოდა და შესაბამისად ესე იგი მამლებლურია ყველა ის ინტერპრეტაცია, რომელსაც ჩვენი რადიკალები აკეთებენ და ის გზავნილები, რასაც ისინი აჟღერებენ, ანუ პირდაპირ მიმართულია იმასე, რომ გზავნოს ასე უგზავნიან, ასე ვთქვათ, ჩვენ აფხაზ და ოს თანამემამულეებს, რომ მხოლოდ ძალადობით და მათი ხოცისთვის ლეტვით წარმოუდგენიათ უმრავ ნაციონალურ მოძრაობას ტერიტორიულ ფიანობის აღდგენა, რაც არის კიდევ ერთი მამლებლური მოღალატეობრივი გზავნილი, რომელიც შეიძლება აი ამ წარმონაქმნა, პოლიტიკურმა წარმონაქმნა, ასე ვთქვათ, გააჟღეროს, პოლიტიკურად წარმონაქმნა, რომელიც მართველობის პერიოდში ძალიან დიდი წინწაწება ჰქონდა ოკუპანტს ჩვენ ტერიტორიების, ასე ვთქვათ, დარღვევისა და სამართლებრივად ოკუპაციის გაფორმების კუთხით და ახლა რადიკალური ოპოზიციის ფარგლებში ისინი არათუ გვიბიძგებენ რაღაც ახალ ომებში და ახალ არეულობებში ჩავერთოთ, არამედ კიდევ ერთხელ აჟღერებენ თავენ მავნებრ პოლიტიკას და ამას ძალიან მარტივად, ძალიან ცოტა დარჩა არჩევნებამდე პასუხი გაეცემა არჩევნებს. კი ბატონო, ახლა გადავიდეთ იმ თემაზე, რომელიც აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით ასევე იწვევს ხოლმე პოლიტიკურ მღელვარებას, ეს არის მორიგი სანქციების დაწესების თაობაზე გადაწყვეტილება შეერთებული შტატებისგან. ამ შემთხვევაში ვიხილეთ რამდენიმე კონკრეტული სახელი და ასევე ვნახეთ, რომ არის 60-მდე პირი ხელისუფლების წარმომადგენელი, თუმცა არ ყოფილა დაკონკრეტებული ვინაობა. როგორ აღიქვამს ამ გზავნილს სტრატეგიული პარტნიორისგან ქართული ოცნება? ეს შეიძლება იყოს მორიგი გაფრთხილება, თუ შეიძლება ეს გავიგოთ როგორც ერთგვარი პასუხი იმ განცხადებებზე, რომელსაც აცხადებს ხოლმე სახელისუფლებო გუნდი და რომლის შინაარსიც არის ის, რომ გადატვირთვა, ანუ ქართული ამერიკული ურთიერთობის გადატვირთვა არის აუცილებელი. ნუ პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ქართული ამერიკული ურთიერთობების გადატვირთვა, ეს არის შეუქცევადი პროცესი და ეს პროცესი აუცილებლად დაიწყება მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, დასრულდება ეს წინასაარჩევნო აჟიოტაჟი, როგორც საქართველოში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. მეორე რაც მინდა ვთქვა, მე პროფესიით გახლავარ საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი და მე ასეთ საერთაშორისო სამართალს, არა თუ მე, არამედ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც მეტნაკლებად იცნობს ამ სფეროს, არ ვიცნობ და არ მსმენია. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ცუდია, გულსატკენია, რომ ამგვარი ნაბიჯების გადადგმა ხდება პარტნიორის და სტრატეგიული პარტნიორის მიმართ, იმ სახელმწიფოს მიმართ, რომლის ერთგულება ამერიკის შეერთებული შტატების ევროპის
ატლანტიკური მისწრაფებების ევროინტეგრაციის კუთხით. ერთი დღე არ ყოფილა დარღვეული. შესაბამისად, სწორედ ამიტომ ღრმად მწამს, რომ დიდხანს აი ეს ძალიან დიდი სამართლებრივი და ურთიერთობითი არეულობა ვერ გასტანს ფიზიკურად და გადატვირთვის პროცესი აუცილებლად დაიწყება სულ მალე. მეორე ის თქმაც მინდა არის ის, რომ ძალიან თვალნათელია და რატო ვართ ჩვენ ქართველები მაგარი ხალხი. ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ გარკვეულწილად დაგვასვენეს თითქოს რაღაც ზაფხული და დღეს რა მოხდა ისეთი განსაკუთრებული, რომ ხელახლა დავიწყეთ რაღაც სანქციებზე საუბარი, არაფერი. უბრალოდ ხდება წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცესის გახურება იმისთვის რომ მიღწეული იქნას ის შედეგი, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლების ცვლილება ქვია. მაგრამ მარტივად მინდა ახსნა, რომ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა მიუხედავად ჩვენი მრავალწლიანი ურთიერთობისა ვერ შეიცნეს ქართველი ადამიანი და ვერ, ასე თქვა, დაინახეს თუ რა პერიპეტიები აქვს საქართველოს მოსახლეობას გავლილი, როგორც ოკუპანტთა ბრძოლის, ასევე ძმათამკვლელი ომის გავლის კუთხით. და ჩვენ თუ ამ გადმოსახედიდან უკან დავინახავთ, თუ კარგად ვხედავთ უკვე, რომ ჩვენ ყოველთვის ვიყავით ტერიტორია, რომელიც იყო დიდი სახელმწიფოების გავლენების ინტერესი. და მაშინ, როგორც კი საქართველოს მთავრობამ ეკონომიკური თუ სხვადასხვა ფაქტორების მოძლიერების კუთხით თქვა თავისი სიტყვა ამ საერთაშორისო სამართლებრივ ურთიერთობებში, გარკვეულწილად სახელმწიფოები დარჩნენ უკმაყოფილოები, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ერთქვაში არ უნდა მოვხარშავთ, ესეც არ იქნება. არის გარკვეული და ერთ დავასრულებთ თუ შეიძლება. ამიტომ ეს სანქციები მე მინდა თქვა, ასე ვთქვათ, იმ პრიზმიდან, რა საქართველოს მოქალაქე გააკეთებს არჩევნებზე, ეს სანქციები დანახულია, ასე ვთქვათ, ზეწოლის ბერკეტი იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობამ შეცვალოს გადაწყვეტილება და ხმა მიცეს იმ პარტიებს, რომელიც ბარიერსაც კი ვერ ლახავენ და ნახეთ ჩვენ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, რომელიც ორ პარტიას, რომელიც ერთმანეთ ჭამენ, ლანძღავენ, დღეს მოუწოდებს, რომ გაერთიანდნენ. შესაბამისად, ძალიან მარტივად ვისაუბრებ. ყველაფერი მშვიდობიანად. ხო, აი ამის დაკონკრეტებამ სურდა, ანუ ეს გზავნილი და შემდეგ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში მინიშნება არჩევნებზე და არჩევნების სამართლიანად და თავისუფლად დემოკრატიულად ჩატარების აუცილებლობაზე. ანუ ეს არის გზავნილი, რომ არჩევნები როგორც პროცესი უნდა იყოს დემოკრატიული, თუ ანუ პირდაპირ გზავნილი, რომ არჩევნების შედეგებში ქართული ოცნება არ უნდა იყოს უმრავლესობაში. ეს არის თქვენი პირველ რიგში, სწორად გავიგე. კი ბატონო, პირველ რიგში არა აქვს სახელმწიფო დიდია თუ პატარა არის, ან ჩვენ ყველა ვართ ამ პლანეტის ასე ვთქვათ შვილები და თვითონ სახელმწიფოს ყავს ხელისუფლება და მოსახლეობა. მხოლოდ მოსახლეობა იღებს გადაწყვეტილებას სუვერენულ სახელმწიფოში თუ ვინ იქნება მისი ხელისუფლება და მე ვთხოვ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ აცადონ საქართველოს მოსახლეობას, რომ თავად მიიღონ გადაწყვეტილება ყველანაირი ზეწოლის გარეშე თუ ვინ იქნება მათი ხელისუფალი 2024 წლის არჩევნების შემდგომ. და ერთი რამ გვაკვირვებს ჩვენ საქართველოს მოსახლეობას, რომ მათ შორის 2008 წელი იყო, თუ არ ვცდები, თუ აი ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც ძალიან მასიური გაყალბება იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, ჩვენ არ და ზოგადად ბევრი გაყალბებები და სხვა არადემოკრატიული ქმედებები გვახსოვს ჩვენ ნაციონალური მოძრაობის დროს, ჩვენ არ გვახსოვს არაც თუ რეაქცია და სანქციები, შეშფოთებაც კი არ გვახსოვს ამ მიმართულებით. და აი აქ ცდება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი, როდესაც გონია, რომ საქართველოს მოსახლეობას მეხსიერებასთან რაღაც პრობლემა აქვს, ამიტომ არის შეუქცევადი გადატვირთვა და ჩვენ ძალიან დიდი იმედს ვიტოვებთ საარჩევნო პროცესის დემოკრატიულად, მშვიდობიანად ჩატარების შემდგომ ეს პროცესები გადაიტვირთვება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ქართული ოცნება არის სწორედ ის ხელისუფლება, რომელმაც ამ ქვეყანას ვიზა ლიბერალიზაცია მოუტანა კანდიდატის სტატუსი და ასოცირების ხელშეკრულების შესრულების ნაწილში ბევრად წინარი, ვიდრე ბევრი ის სახელმწიფო, რომელსაც კანდიდატის სტატუსი არ მინიჭებული. ეს მიღწევა, რაც ბევრად ადრე მიიღო საქართველომ, ვიდრე კანდიდატის სტატუსი მიიღება, და ესეც დადგა ეჭქვეშ. დღეს ვიხილეთ კონკრეტული მედია საშუალების მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ თითქოს ევროკავშირში ფაქტობრივად მიღებულია გადაწყვეტილება ვიზოს გაუქმებაზე, რაც შემდეგ უარყო მართალია რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელმა, თუმცა ის აღნიშნა, რომ მაგიდაზე
ახალი არაფერი დევსო და თუ კი რამე საკითხები დევს, ეს გადაწყდება არჩევნების შემდეგ. აი ამ თემის წამოწევას რა მიზანი აქვს? შეიძლება მსგავსი ხისტი გადაწყვეტილებები ვიხილოთ, მაგალითად ევროკავშირის მხრიდან? აი ნათია, თქვენ საუბრობთ, რომ შეიძლება ეს წნეხი გაიზარდოს საარჩევნოდ კიდევ უფრო, რა შეიძლება იყოს ამ წნეხის გამოხატულება? სანამდე წრეხის გაზდაზე ვისაუბრო, რაც გარდაუვალია ბუნებრივია, ისე როგორც აჟიოტაჟი ჩვენი ზოგიერთი მედია საშუალების მხრიდან და რადიკალების მხრიდან, ერთი რამ ძალიან კაფიოთ იკვეთება, რომ ჩვენ რადიკალებს სურთ დაარწმუნონ საქართველოს მოსახლეობა, რომ საქართველოს მოსახლეობა არის ვიღაცის ვირმეს ვასალი, ან რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციის, ან რომელიმე სხვა სახელმწიფოსი. რატომ ცდილობენო ასე დაგვაკარინონ საქართველოს მოსახლეობა? ეს სრულიად გაუგებარია, რომ გვაშინებენ ვიღაცის სანქციებით, გვაშინებენ რაღაცის დასჯით. Да, საერთოდ გაუგონარი რამ არის ეს საერთაშორისო ურთიერთობებში, მაშინ როდესაც ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ საქართველოში ანტიდემოკრატიული არაფერი არ ხდება. იმიტომ რომ როდესაც ხდებოდა ანტიდემოკრატიული და საქართველოს მოსახლეობა ყვიროდა და იხვეწებოდა, ასე თქვა, დახმარება, ჩვენ ეს დახმარება ვერ მივიღეთ. როდესაც ხდებოდა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ჩვენ ვიხვეწებოდით დახმარება, ჩვენ ეს დახმარება ვერ მივიღეთ და შეშფოთებით შემოიფარგლა მთელი მსოფლიო და ახლა აღიარეს მათ მხოლოდ, რომ მათი ნაკლები რეაქცია იყო იმის შედეგი, რომ რუსეთი შეიჭრა უკრაინაში და ისაც ხდება დღეს უკრაინაში. ასე რომ აჟიოტაჟი მოიმატებს, წნეხი მოიმატებს. ამ წრეხის მიზანია სწორედ ის, რომ ასე თქვა, საქართველოს მოსახლეობის პოზიცია რამენაირად შეიცვალოს და ბარიერ ვერ გადალახულ პარტიებს დაეხმაროს ვიღაცამით, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს შედეგს ნამდვილად ვერ გამოიწვევს, იმიტომ რომ ძალიან თვალნათელია უკვე და ხელისგულზე დგას, ხელისგულზე დევს თუ რასთან გვაქვს საქმე და კიდევ ერთხელ ხას უსვამ იმას, რომ ის გზა, რომელიც თუდაც ვიზალად ლიბერალიზაციის, ეკონომიკის ვაჭრობის გაძლიერების კუთხით, საზღვრების ვაჭრობისთვის ახსნის კუთხით და ახლა მე დღესაც თქვი სესიაზე სარატიფიკაციო დავამტკიცეთ პრაქტიკულად მეორე ფაზა ენერგეტიკული კაბელი საქართველოსა და ევროკავშირის ენერგეტიკული კავშირების გამყარების კუთხით. ანუ რა ვსაუბრობთ, რომ ანტიდემოკრატიულ პროცესებზე ვსაუბრობთ, თუმცა ამგვარი შესაძლებლობები ჩდება საქართველოსთვის ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე და ერთადერთი მიზანი რაც შეიძლება საქართველოს მოსახლეობას თავრობასთან ერთად კონდეს დღეს არის ის, რომ როგორ შევინარჩუნოთ როგორმე ის მშვიდობა, რომელიც 15 წელია კვილებით მოგვა. კი ბატონო, ხო ალტერნატივა არა გვაქვს? კი ბატონო, და აუცილებლად ცოტა დრო გრჩება და უნდა შევეხოთ იმ თემას, რაც პოლიტიკურ სპექტრში არის დღეს ერთ-ერთი მთავარი განცხადებების საფუძველი, სალომე ზურაბიშვილის მოწოდება გიორგი გახარიასა და ხაზარაძის გუნდის გაერთიანებისკენ და ის პროცესი, რაც ახლა მიმდინარეობს. ბევრნაირი შეფასება მოვისმინეთ. მაგალითად, თქვენი ოპონენტების ნაწილმა მიიჩნია, რომ მართველი გუნდი შეიძლება ითქვას შეშინებულია ამ გაერთიანებით, იმიტომ რომ მას ვთქვათ გარემოს პოლარიზების საფუძველი გამოეცლებაო. როგორ ცვლის არსებულ პოლიტიკურ ველს ეს გაერთიანება პირადად თქვენი დაკვირვებით? თუ კი შედგა, რა თქმა უნდა. Ну, I am ორი ძალიან მრავალფეროვანი გაუგებარი პოლიტიკური წარმონაქმნის გაერთიანება კიდევ უფრო თვალნათლივ ხდის ერთ რამეს, რომ ისინი მარტივად რატომ გამოვარდა საომე ზურაბიშვილი, რომ მარტივად თვალთელია მათვისაც, რომ ეს პოლიტიკური გაერთიანებები ვერ ლახავენ საარჩევნო ბარიერს. ანუ მათი რეიტინგი იმაზე დაბალია, ვიდრე ვინმე შეუძლია წარმოიდგინოს. შესაბამისად, ერთ-ერთი გზა, რომ ასე ვთქვათ, მათ რაღაცა ფორმა შეიძინონ, მიუხედავად თუ იქ შეუერთდა ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე გაურკვეველი ადამიანები, რომლებიც გაურკვეველია რა როლს თამაშობენ გარდა მამნებლობის ამ ქვეყნის განვითარების ქვაკუთხეში, ამ შემთხვევაში მათი გაერთიანებაც ისეთივე განწირულია, როგორც მათი არ გაერთიანება. საბოლოო ჯამში შესაკრებთა გადანაცვლებით, გაერთიანებით, გაყოფით ჩვენ ვნახეთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში არაფერი არ შეცვლილა, გვეუბნებიან ახალი სახეები ვართო, დარბიან უცხოეთში, რომ საქართველო როგორმე ვინმემ დასაჯოს, ალბათ ისიც გაუხარდებათ, რომ ვინმემ ბომბი გვესროლოს, ამაზეც ხელს მოითმობენ. შესაბამისად, უნდათ გაერთიანდნენ, უნდათ გაიყვნენ. ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს, ხელის გულზე ჩანს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების წევრი მაია ბითაძე იყო დღის ქრონიკის სტუმარი.